ხომარ ვიფიქროთ ამხან აგობები შექმნაზე და მოსახლეობის ნაწილობრივ ჩართულობაზე. მე ვიცი სოციალური ფონი რომ ძალიან ძიმი, ზოგადად საქართველოში, არ ამარტო ფოთში, მაგრამ თუნდაც 5%-იანი თანადაფინანსება ბატონოირავი მარტო თანხობრივად შეიძლება ეს ძალიან მცირე თანხა, მაგრამ პასუხისგებლობას გაუჭეს ამ ადამიანებს. ჰქონდა ამის განხილვა ჰქონდა, მაგრამ ჯერ მარტო განხილვის დონე გვინდა ნამდვილად, რომ აი ესე იგი, როდესაც ჩვენ ახლა ბიუჯეტიდან გაგდეს დიდი თანხა ამ ლიდერის მომლაპარაკებაზე და იყო ესე იგი მშელობა, გვინდა ნამდვილად ჩავთოთ ჩვენ გვესმის სოციალური ცოტა რთული თემა, მაგრამ ლოგიკა შესაძლებელია და მე ჩვენ ვფიქრობთ, რომ უკეთეს შედეგს მივიღებთ ნამდვილად მისი დასახარჯილო იქნება აი მაგალითად ერთი ლიფტის ქვეშ ცოტა ნახევარი ნაგავი ამოვიღეთ ერთი ლიფტიდან ვარ მუშაობ და ახლა და ჩვენ ასე ვფიქრობთ, რომ როდესაც მათი რაღაცთან დაფინანსება იქნება უფრო გულიანად შეხედავენ ამ ხარეს და ფიქრობთ ვაქტებს და მუშაობთ.